რას? არა. აუ. რასაშვებ კარგო ხარ ხო ლავაღად? მე ვარ გადამოწმებული წითელი კარტი. აუ, დაიწყე. მოგესალმებით მეგობრებო. რა გაყვირებს? აუ, რა, აი ნახე ვიდეოს გადაღებას შეუძლია გადაჩვევა რა. ანუ აი ვიდეოს გადაღების პროცესს შეიძლება რომ გადაიჩვიო ადამიანი და მერე უხერხულოდ იგნო თავი. ამიტომ აღარ ვქნათ ესე, დროულად გადავიღოთ ხოლმე ვიდეოები. ძალიან დიდი ბოდიშით მაყურებლებო რომ ამდენი ხანი არაფერი არ ტოვდეთ. იმიტომ რომ არ გვეცალა. მაფია იწყება და სამსახურში ჯით უჯიმეს ეტყვა რომ არ ჩემ სამსახურს მოეძახი? მონები ხართო დღეიდან ჩემებიო და არც თქვენი YouTube არხი მაინტერესებსო, არც ისაო, არც ესაო და ამიტომ გადავიდეთ და დისლაიქები დაუწეროთ. სანამ გეტყვით რას ვაკეთებთ დღეს, იმის მიუხედავად რომ უკვე წაიკითხეთ ვიდეოში, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და კომენტარებში დაწერეთ რაღაცები. აი ეს თქვენ ლამაზი თითი. იმიტომ რომ 50,000 გამომწერზე როცა ავალთ, გათამაშდება 50,000 ცალი ხუთთეთრიანი. დღეს ვაგემოვნებთ ამერიკულ შოკოლადებს და უნდა გავარკვიოთ, რომელი ამერიკული შოკოლადი არის ყველაზე გემრიელი. ნუ იმ ამერიკულ შოკოლადებს, რომლებიც მოვიპოვებთ ნიკორასა და ლიბრეში. ეს არის ჩემი საყვარელი ბრენდი. ახლა ერთმანეთს არ ვადარებთ. ახლა პროსტა ვიცით რომელიცაა კაი და ის ვიყიდეთ. არა, ერთმანეთს ვადარებთ. რა, ფერში? მე ვადარ. არა, აქ დიდი განსხვავებებია. მე, ანუ ეს არის ჩემი საყვარელი შოკოლადია ეს რო შემოვიდა საქართველოში, გავოცდი. მეთქი ეს უნდა ვიყიდო დროულად. ჩემი საყვარელი ეს და როცა შემოვიდა, მაშინაც იგივე ფასი ქონდა მე მგონი რა, ანუ არ გაძვირებულა. ეს ვიყიდეთ სამი ცალი. და ეხლა გვაქვს ერთი ცალი, იმიტომ რომ ორი ცალი შევჭამე სანამ გადავიღებდით. იმიტომ რომ ძალიან მაგარი რაღაცაა. ამითი დავიწყოთ. ამ შოკოლადის მუღამი ის არის, რომ შიგნით აქვს არაქისის კარაქი, აი ზუსტად ეს. და ამასაც გავსინჯავთ ცალკე. ნახე რა განსხვავებაა ჩემო პატარა. ეს არის big cup-ი ეს არის normal. რაც იმას ნიშნავს, რომ აქ უფრო დიდი კოვზით დევს peanut butter, მიწისძხილის კარაქი. და სხვადასხვა გემო აქვს რა შესაბამისად. ეს წაწუებიც არის და თეთრი შოკოლადითაც. თეთრი შოკოლადით არის ჩემი საყვარელი. ჩემი ეს არის საყვარელი. აი ეს და რაღაც სხვა. ანუ ამას თვითონ მიწისძხილებიც აქვს და მაგათო და ჰერშისგან გვაქვს რძიანი შოკოლადი, გვაქვს მთლიანი ალმონდები, მთლიანი თხილები. აუ ეს სამი ერთ იგივე ვიყიდე ეს. ტუპოი ვარ რა. და ეს არ არის, ეს არის cookies and cream with Oreo-სავით რაღაცა. ესე რაღაცა ქვია, pop tarts-ი ქვია. გვაქვს მარწყვის ტოპინგით და დარეჩინის და მარშმელოუსი რა. ეს დუხოვკაში უნდა შეაგდო. ხო და მიკროტალღურში უნდა შედო, რომ გემო მთლიანად იგრძნო რა. ხო და ჩვენ ეს წინასწარ მოვიფიქრეთ. და გავაკეთეთ. გავაკეთეთ, ამიტომ გავსინჯავთ გაცხელებულსაც და გაუცხელებელსაც. გაუცხელებელი არ ივარგე. მე მგონია რომ ივარგე. აი ჩოკოპაიზეც მაგას იძახიან, რომ უნდა გააცხელო, მაგრამ გაუცხელებელი ჯობია. ჩოკოპაი რო დნება მაგ. ჯერ დარიჩინიანი და მეშმელოვიანი გავსინჯავთ. აი ნახე რა. ეს რო ცხელი არ არის? ცხელია. უი, ცხელია. მე მგონი ჩაიზე მისაყოლებელი არის. აუ, კაია. მმ. ო, რა გემო ვერ გავდგე ისია. და დაგაყარე? მმ, კატის ბეწვები. მე კატა მყავს თეთრი. როდესმე ვინმე კომპიუტერს მაჩუქებს და სტრიმებს რო დავიწყებ, მე განახებ. კაი, კაია. აუ, რაღაც უხერხულად ვზივართ. შენ ხარ უხერხულ, მე ბოზით ესლა ვზივარ. ე, კატში ვაფშე აღარ ვარ. ვის ატყუებ? რამდენი იყო? მე არ მომეწონა. 10-დან 6. მე გემო ვერ გავიგე. აუ, როგორ არ მიყვარს ჯემიანი რაღაცები. მე ჯემიანი რაღაცები მიყვარს. მმ. ეს უფრო კაია. ეს ბევრად ცუდია. აუ, ასე. ხილი უნდა იყოს ცოცხალი. ჯემებს ნუ აკეთებთ ხილებისგან. აუ, რა გოიმეა. ხილის ჯემი რო ასწორებს, ეგ რისი ჯემი უნდა? აბა ჯემი რისი უნდა კაი. არაფერი ჯემი არ უნდა არსებობდეს. ჯემი აბა კაია ბიჭო, ეხა შენ იმას მეუბნები რომ პავიდლო არ უნდა გვეჭამა ბავშვობაში? მარტო პავიდლო იყო და აბა არ ჩემ ფეხი მეჭამა. ესა გემრიელი არის, მარტო ჯემი აქვს. ესა არ ვიცი ვერ გავიგე რის გემო. მმ. რაო? რა რის გემო აქვს? დარჩენ. ეს ხო 10-დან 6 იყო და ეს 10-დან 5-ია. შენთვის? აა 7 6. ეხა ქუქი არ მომეწონა. მე ქუქი მომეწონა ყველაზე მეტად. მე მგონია რომ ცივი უფრო გემრიელი იქნება. მჰმ. აა, ცივი უფრო კაია. მჰმ. აბა რა წეწია გაცხელთ. ცივი არის 10-დან 8. კი, ხო. ის არ ჭამოს, ე? არ იქნება კაი ცივი. ო, არა, ეს არ წამოს. მარწყვიანი ტბილია კაი, მე ვარ ცივია კაი. მარწყვიანი არც ცივი უქნია ღმერთს და არც ცხელი. 370 კალორია ქონია, მთლიან შეფუთვას. ეს ჭამოთ. აუ არა, მე არ მიყვარს რა. მე აი ამას გავსინჯავ. პირველად ვჭამ. ლა. Satisfying. მე არ მიყვარს. არასდროს არ გამისინჯავს და ვერც ვსინჯავ. არა, ისე შაქრისგან როგორც მეგონა რომ ექნებოდა. შაქარი არა გაკრა. ბიჭო, სულ ესა აქვს შიგნით ამას რა. ხო, მაგრამ ამას შოკოლადიც აქვს. ძალიან კაია. უშოკოლადო არ ვარ გა. მე არ მიყვარს. ეს არის 10 რას ძახი? რას ძახი? მაგრამ 190 კალორია აქვს. ერთ ყუთზე. 2 tablespoons. აუ, ძალიან ბევრი. ძალიან კალორია. მაგიტო ხო არ არიან სუფნები ამერიკელები სულ წითლის კარაქს რო იძახიან რეკლამებში კი არა და ფილმებში. რატო ჭამენ ესე სულ წითლის კარაქს? მოკლედ ძალიან კალორიულია, გემოათენა. ჰა, გაჩეხა! არხი ამოიწერე ბიჭო. გემოათენა. გოგოც! მე? გემოათენათია, მაგრამ კალორიულობის გამო ძალიან ცუდია. 8 გრამი პროტეინი ქონია. უაუ. Per serving. ანუ მთლიანს. ეხლა ვჭამ. ეს არის 240 კალორია აქვს ამ მთლიან იმას. ანუ ძალიან კალორიულია რა. ეს არის აი ყველაზე გემრიელი რაღაცა, რაც კი მიწის თხილის კარაქით შეიძლება იყოს გაკეთებული და მიწის თხილით ვაფშე. აუ, გამეკვნა. კაროჩე, ამას გემო აქვს რაღაც სასწაული, იმიტომ რომ მთლიანად არ შევჭამ, იმიტომ რომ სხვებიც გავსინჯო. ეს არის 10? მე 10-დან 100-ია. კაწუები ვჭამთ. ხო, თვითონ ჭამ. ეს არის უსაყვარლესი რაღაცა რა. აი იგივეა ზუსტად ოღონდ კაწუაზე ვერ. რაღაცა მიწის თხილს აქვს ერთი პრობლემა, დიდხანს უნდა ღეჭვა რა. აი ეს პაწუა რაღაცები არის. ვერც ხედავ კიდე რაღაცები. მე სკოლის უკანა მერხის ბავშვი ხარ. რატო? რა მენლები გისვიო. მენალი. მენლები. მენლები მისვია. ესეც მაგარი რაღაცაა, პროსტა. ეს არის მაგარი სნექია რა, ოღონდ აი მიწის თხილის კარაქის გამო იმდენად ვერ ვგრძნობ. ხო, უფრო შოკოლადული არის რა. ამიტომ იმდენად არ მომწონს რა და 10-დან 8 ნახევარი, აი solid 8.5. ეხლა ეს Big Cup-ი ვჭამოთ. ესეთი ლამაზი ის არის, თავისი ის აქვს. მე მინდა რომ გავწეხო. ბევრი მიწის თხილის კარაქი გვაქვს. ბევრს არ შევჭამ. ხო, ვერ შევჭამ მე ფიზიკურად ვთქვათ. ჩემი აზრით პროსტა დიდებში უფრო კარგად იგრძნობა გემო ვიდრე პატარებში რა. და მაგიტო ერთ ჯობია. მაღალი მაღალი არის. მაგაზე წყურს. ხო, მაგრამ მე რო წყალს ეს არის მეს მაგრამ წყურია, მაგრამ მოვითმინოთ. ეს არის 10-დან 9 ალბათ. ეს არის ნორმალური ორიგინალი საიზი რაც არის რა. ნორმალ კაფე. ეს არის ერთი და იგივე, აი ზუსტად. უბრალოდ ამაში 2-2 და ამაში 4-4. ამიტომ გავხსნით პაწუას. აი აქ არის დაბალანსებული. ხო. შოკოლადის მიწის თხილის კარაქის დაბალანსებულია ნორმალურ ზომებში რა. ხო და დიდში უფრო მიწის თხილი არის და პატარაში უფრო შოკოლადი. შოკოლადია. მე არ ვიყიდდი Big Cups, არც პატარას ვიყიდდი. არა, დიდი კაია. აი ამას ვიყიდდი. აი ამ ორიანს რა, მეც არა, აი ამას ვიყიდი და მთელი დღე ვიქნებოდი ბედნიერი მეტი შოკოლადი არც მომინდებოდა. პროსტა ამის ყიდვა რომ გემთობება, თუნდა იყიდოთ ნიკორას და ლიბრეში რა. ეს არის იგივე რაც წეღან ვჭამეთ, ოღონდ თეთრი შოკოლადით რა. ერთი და იგივეა ესეც და ესეც. და ძალიან მწყდება ყური, რომ ეს თეთრი შოკოლადი უფრო მეტი არ მაქვს. ეხლა ამას შევჭამ ფედაგი ოლგი. მე არ მიყვარს თეთრი შოკოლადი. ზომა იგივეა. არ მიყვარს და იმ დღეს ისე შემიჭამა, ვერც მოასწარე გახედვა გამოხედვა. რა? ეს. ეგა? ხო. არა, შავი ჯობია. შავი ჯობია. ეს არის 10-9, ისინი არის 10-10. ეს არის 10-10. ეს არის 10-9. ისინი 10-9, ეს არის 10-10. აა, კაი მარილიანია მას. ეხლა გადავიდეთ Hershey-ზე. ეს არის მილკი. ჩვეულებრივად milk შოკოლადი, შოკოლადი, მეტი არაფერი არ აქვს რა. ვა, 1794 წელს დაფუძნებულა. საღოლ ძალიან მაგარია, ბარსელონამდე 5 წელით ადრე. ეს Hershey, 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 ეს. ეს ჰერში მეგონა თავიდან ისენი რა. ვიღაცები რო იძახიან რომ I'm not he him I'm they them, აი ეგ ჰერში, ეგ მეგონა. რა ქვია მაგას არ მახსოვს. აი ტრამპი რო დაერია ეხა. ეს არის აი სოლიდური 8 რძიანი შოკოლადი რა. ხო. პროსტა თხელი ფირფიტაა და რაღაცნაირად მოპლასმასო გემო აქვს. მოპლასმასო კი არა, ისა სოფტია რა. გემო კი არა, შეგრძნება აქვს მოპლასმასო, რადგან თხელია. მაგრამ გემო სოლიდური 8. მე ვფიქრობ, რომ ის უფრო ნაზი შოკოლადი არის რა. მე არ ვფიქრობ ეგრე. აი ეს მაგარი ინფორმაცია მაქვს ამ შოკოლადზე და მინდა რომ კამერას ვანახო და ხალხი დავაფრთხო. რაზა? რა ნახე მაშ. ეგ ვახო, ვახო. იუ! ვახო თუ უყურებს ამას, ვახოს აქვს ის პატარა ბურთულების შიში. ეს რო პირველად გავხსენე, გული გამისხდა, მეთქი ეს რა არის? მაგრამ ეს ეგ ჩვეულებრივად გამოიყურება წინა მხრიდან, ალბათ წინა მხრიდან უნდა გავხსნათ და არასდროს არ შევხედოთ უკანა მხარეს. რატო კაცო? შენც გაქვს მაგის ისი, რა ქვია? ეს საზიზღრობაა პროსტა დასანახად. ეს უფრო კაია. ჩვეულებრივ მილკ შოკოლადს ეს 10 დავჯობია. ეს არის თეთრი შოკოლადი ორეოს ნატეხებით რა. ორეო არ არის. ორეო არ არის, მაგრამ ორეოსგან მოაქვს და ორეო ახატია. ქუქი ახატია, არ არის ეგ ორეო. კაი. ორეოს არ წერია ორეო. კარგი. და 220 კალორია აქვს მთლიან შეფუთვას, ესე ძალიან ბევრია. ეხლა ვჭამოთ ბოლოა ალმონდია. მე მიყვარს ძალიან შოკოლადში რომ მთლიანი თხილეული დევს რა, განა ნატეხები, მთლიანი. ხო და მთლიანი ალმონდი დევს, აი მთლიანი. ანუ მე ნუშზე ალერგია მაქვს. აუ ჭამე. აუ არა, ალერგია მაქვს. ეს ორი ცალი ლენკას დარჩება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ალერგია მაქვს. არ რა ეს მზიანი შოკოლადია. უი, ეს გლუტენ ფრი არის. გლუტენზეც ალერგია მაქვს მე. ერთი ალერგია ამოაკლეს, მეორე დაავადეს. ეს იმდენად თხელი არ არის, რამდენადაც ეს შოკოლადი რა. და ამიტომ უფრო იგრძნობა ამისი გამო და ალბათ უფრო მომეწონა მაგის გამო. და თან ნუში მაგრად უხდება. ნუში აქ მთლიანი პროსტა. აა, პროსტა მთლიანი, მეტი არაფერი არის, კრემი არაფერი აი ეს ერთი ძალი ნუში გდია თუ ხედავთ კარგად. მე მგონია რომ საუკეთესო ამერიკული შოკოლადი რაც ვჭამეთ აქედან არის აი ეს. არა, ეგ არა. და მერე ეს. არა, ეგ არა. ეგ აი ეს ორი ცალი ერთად არის საუკეთესო ამერიკული შოკოლადები. აი ეს არის ნომერ პირველი რა. აი ამას სადმე თუ ნახავთ, აი ესე აწერია. იყიდეთ. სანამ ლენკა სალფეტკს იღებს წვრილი სალფეტკის შეფუთვიდან, მე გირჩევთ რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი, იმიტომ რომ კარგი რაღაცები გელოდებათ ჩემი გათვლებით. ხო და აუ წავიდეთ, დაგვაგვიანდება. ძალიან არ მინდა რომ თამაშზე დამოგვიანდეს. ძალიან მიყვარს რომ სომხებს მოვიდეთ. მე არასდროს არ ყოფილა ფეხბურთზე და აუ პირველად მოდის. ბედნიერესი ვარ. აი, კარგად იყავით, წავედი რა, ეს ტელეფონის ჩაძვრა. მე მიყვარხართ. არხი გამოიწერეთ, გეუბნებით 50,000 ცალი ხუთთეთრიანი მაქვს, მიდევს ძმაო ეს. ასე. ნახვამდის! აა! აუ ნახე, სულ დაყრილი გა. აუ დაიწყო. რა არის ეს? გაი კამერა გათიშული არ არის და დაიწყო დაჯმა. ადამიანმა როგორ შეიძლება ისე ჭამოს მეგობრებო, რომ რასაც ჭამს იმაზე მეტი ძირს ეყაროს. იმიტომ რომ აი მე აი რო არ გავსუქდე. მე ვალაგებ, ანუ ყოველ დღე ვდგავარ და ამ ოთახს ვალაგებ. აუ ეს ქალების პრობლემები რა.